და რამდენი წელი? 10 წელი მომისაჯეს, მაგრამ ვიჯექი 16 თვე, უბრალოდ აი ნოემბრის რევოლუციის ნაერი რო ჩატარდა რაღაცა. რევოლუციამდე მოხდა ეგ ამბავი? აი ბურჯანაძე რო დანიშნეს რაღაც პრეზიდენტად ცოტა ხანი, აი ეს პერიოდი არის. ესე იგი 2008-9 წლები ალბათ. 7-ში გამომიშვეს, მე 6-ში დამიჭირეს. სააკაშვილმა დაიბარა ცნობილი სახეები, მომღერლები, სპორტსმენები რა, რომ რატო გვერდში არ მიდგახართო და ნუ კრი კაპანაძე ამდგარა და უთქვია რომ განათავისუფლეთ თემური და დაგიდგებით გვერდშიო. მართლა? კი, და ნუ მიშას მიუცია პირობა, პირობას გაძლევთ, მე რომ მოვალ პრეზიდენტად, გამოუშვებ აუცილებლადო და მართლაც ეს მოხდა, კვირა დღე იყო. ისე ციხის ყოფა როგორია? მე ვერ ვიტყვი ვერაფერს, იმიტომ რომ მართლა კარგად ვიყავი, ყველა პატივს ვცემდა, დაწყებული უბრალო ვინც გიღებდა იქიდან დამთავრებული დირექტორამდე, აი უფლება არა მაქვს რომ რაღაც ცუდი ვთქვა. აი ხო ამბობენ რომ ვიღაცა ციხეს რაღაც საკუთარი თავის განვითარებისთვის იყენებს. ვიღაცა პირიქით ეცემა მორალურად. არანაირად არ დავცემულ ვარ. ჩემი აი სიმღერა რო არის თუ გახსოვს. კი, დიდი კარიბჭე რო იღება? კი ბატონო, გული ადამიანობს. აი ზუსტად ის არის ჩემი ცხოვრება კი, შეიძლება ადამიანი მოხვდეს ცუდ რაღაც სიტუაციაში, აი მე მაგალითად მოხვდი, ხო, ამაზე ცუდი რა შეიძლება იყოს ციხეში. გამოვედი აბსოლუტურად ნორმალური ფსიქიკით, ვარსკვლავიც გამიხსნეს და დღესაც მღერი და რა ვიცი.